დილამშვიდობისა მეგობრებო. როგორც იცით, ჩვენი ქართული რესპუბლიკის გუნდი დავდივართ სხვადასხვა ქალაქში, სოფელში თუ უბანში სხვადასხვა ტიპის შეხვედრაზე. ახლა გვსურს, რომ რაც შეიძლება უფრო მეტად ეფექტური იყოს ჩვენი გასვლები. ამიტომ მოგმართავთ ყველას, ვისაც შეგიძლიათ დახმარება. თქვენს უბანში, ან სოფელში, ან ქალაქში რომ იყოთ ჩვენი მასპინძლები, ან თუნდაც თქვენ კორპუსთან ეზოში შესაკრებად. რას გულისხმობს ეს მასპინძლობა? ჩვენ მოვალთ თქვენს უბანში, სასაუბროდ, თქვენ კი იქ დაგხვდებით. ჩვენ ამ შეხვედრის შესახებ ჩვენით და ჩვენ ქსელებში გავავრცელებთ ინფორმაციას. თქვენ კი თქვენს უბანში უნდა გაავრცელოთ და იქ მცხოვრებ ადამიანებს უთხრათ, რომ ეს შეხვედრა იგეგმება. შეხვედრაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრებთ არსებულ პრობლემებზე და იმაზე, თუ როგორ ვხედავთ ამ პრობლემების გადაწყვეტას. ასევე იმაზე, თუ როგორ შეუძლიათ ადამიანებს შემოერთდნენ ქართული რესპუბლიკის გუნდს. მოვისმენთ ადგილობრივების აზრს, როგორ შეიძლება გადაწყვეტეს ესა თუ ის პრობლემა და მაქსიმალურად გავითვალისწინებთ მას პროგრამაში. სულ რომ 2-3 ადამიანი მოვიდეს, ჩვენ მაინც მოვალთ და დაგელაპარაკებით. მეცაც გეტყვით, მარტო თქვენ რო დაგვხვდეთ, თქვენთანაც მოვალ და დაგელაპარაკებით. ამ ვიდეოს გაზიარებაც კი ძალიან დიდი დახმარება იქნება ჩვენთვის.